ماتو مساكوكو ساسا مارفوشي تغيس تياترا لبس داويز غانخوا دايزقو كانونيس ميخدويت تياتري سامخاترو خمزغنالي پروپسيت مساخيو بي ان ريجيسوري ونائيقوز وين رامدنين دا راشينا ارسيز رولي تاماشا تياترا لبس پروپسيو قوالفكاتيا تغيس موسا مارفل جومبر بيجاني زياركو دا پروسس چمي كوليغا ناتيا لوما زيسربو دا არის თუ რა თემურ კეჟელაძე პროფესიით მსახიობი ბათუმის დრამატული თეატრის მოქმედის სამხატვრო ხელმძღვანელის პროფესიული განათლების საკითხი სასამართლო პროცესზე მოსარჩელე მხარემ დასვა იმის დასადასტურებლად რომ კანონის სავალდებულო მოთხოვნას აკმაყოფილებს კეჟელაძის ადვოკატმა შრომის სიგნალი წარადგინა ام ساده خصوصا مطلب ممدوح پروتکسیت داو برند بودم خاره بیست میر در سخیل بوم مطمئن بسات تغییر خواهد. خوان دلیس خدا میت که بعد هم استاکا و کساسا مطلب گیورگی تاوادیس سرچری سرسه بیتی گان خیلی دایج که. رامت اولی فیلتر است کپی استام خطر خم دوغان الیا جریت کانت لب استام میسترس میر گام متصمولی ادمینستراتیولی اکتیس مکمه دبی شچر بسیت خواست. ساده و دکومنت است بعد فیلتر سنوبیس مطیوت مسترچری رام دنی می ارگومنتی اکس. Հայրեկոմենդասիո սապճոշի չավարդա գիորգի թավազիս կանդիդատուրա դա գավիդա բատոնի թեիմուրած կեշերած կանդիդատուրա միրիս ավտոմատուրած դայերպնոս Հայրեկոմենդասիո սապճոշի واسوکی واریسکی است هوا بازه سرگانو خورشید لبیه. چنین بیشگام است فهمیدم تا ویست وقت خدیع کان خلو اکناوری و کاندیدات اورا رکورد سام خطر سابچو اسمیرش متعازه بولی بعد اون گیورگی تعازی سه به سر رکومنداتیو سابچو اسمیرش متعازه بولی بعد اون اجرازیس کاندیدات اورا دا آرچه و نیگاه کتی دامو کانسکنالی سه سرگ بلوت رام دیدم کاریم با اکنا خدالو باشی میگه بولی ارتدی گفت رکورد سام کسانی تو که سر رکومنداتیو سابچو میتیته با მეორე ის გარემოება რომ ბატონ კეჟერაძეს გააჩნდა ხელმძღვანელ თანამდებაზე მუშაობის გამოცდილება კიდევ ერთი საკითხი რაზეც პროცესზე იმსჯერეს კანდიდატების წარდგენის წესი იყო თავადის ადვოკატის განცხადებით პროცედურა დაიღვა რადგან დრამატული თეატრის დაცვიდან საინიციატივო ჯგუფებმა ორი სხვადასხვა კანდიდატურა წარადგინეს მოსაზრებას არ იზიარებს მოპასუხე მხარე დღესვე მოსამართლე მხარეებს დავის შესახმობით დასრულება შესთავაზა თუმცა მორიგება ამ ეტაპზე არ შედგა ჩემი მხარე თავაზობს რომ გიორგი თავაძე მე ძალიან დიპატიცენ მის პიროვნებას ის შეესაბამება ალუს სრულ ყოფილად პასუხობს ეს იყოს მთავარი რეჟისორი ბატონ გიორგი თავაძე არაპირებს არანაირ დათმობაზე წასვლას ყოველ შემთხვევაში იმ წინადადებაზე რა შემოთავაზებაც იყო ჩვენი მოწინააღმდეგე მხრიდან რომ თითქოს თემურ კეჟელაძე უნდა დარჩეს თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონ გიორგი თავაძე კი თეატრის მთავარ რეჟისორად თეატრალების სამართლებრივი დავა ჯერჯერობით სასამართლო დარბაზში განიხილება, თუმცა არაა გამორიცხული ადმინისტრაციული საქმის წარმოების დასრულების შემდეგ საქმის განხილვა ქუჩაში, საპროტესტო აქციებზე გაგზავნეს.